გაბრიელა დოსონი თქვენ ხართ? თქვენ ის ხართ, ვინც ნინაშვილის მოწამვლაში დაადანაშაულა? სერ, თქვენი ცოლი. ეს თქვენ გააკეთეთ. ეს თქვენ გააკეთეთ. გაბრიელა, პროპკავშირ შევატყობინე იმ შემთხვევისათვის, პოლიცია შენთან დალაპარაკება თუ მოუნდება. მზად უნდა იყო. მილს, კეისი ვარ. მისმინე, ვიცი დღეს ბევრი ხალხი დაგელაპარაკა, მაგრამ ვიდრე გადაწყვეტილებას მიიღებდე, მინდა ვიღაც განახო. ცვლის დამთავრების შემდეგ შემიძლია რესტორანში მოვიდე. და გთხოვ უბრალოდ დამიჯერე. Ну, Гелав, таус гавартмевт. ყველაფერი კარგად არის საყვარელო. უთხარი რაც შემთან თქვი. მან მაიცულა, რომ ის დამელია. It's okay. გარკვეულ